ბათუმის საზღვაო აკადემიის სტუდენტები 2014 წლის გაზაფხულიდან სტაჟირების კურსს კორეისა და იაპონიის გემებზე გაივლიან. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სამ ქვეყანას შორის მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობდა. ცოტა ხნის წინ კი მხარეებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ბათუმის საზღვაო აკადემიის რექტორი ირაკლი შარაბიძე აცხადებს, რომ აღნიშნული შესაძლებლობა მეზღვაურებს უცხოურ კომპანიებში დასაქმების შანსს აძლევს და მათ კვალიფიკაციის ამაღლებაში ეხმარება. შეგახსენებთ, რომ ქართველ მეზღვაურებს 2013 წლის ნოემბრამდე ევროპული დროშის ქვეშ მცურავ გემებზე დასაქმების უფლება არ ჰქონდათ. ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რის თანახმადაც ჩვენ ვიწყებთ მუშაობას, რადგან ჩვენი სტუდენტები მთლიანად უზრუნველყოფთ საზღვაო პრაქტიკით და ვფიქრობ, ერთ-ერთ დღეში ეს საორგანიზო საკითხები ყველაფერი მოგვარდება. მარტისთვის ბოლოსათვის, აპრილისთვის უკვე დავიწყებთ ჩვენი სტუდენტების გაგზავნას კომერციულ გემებზე. რაც უზრუნველყოფს მთლიანად ყველა სტუდენტს, რომ ისინი მზად იყვნენ 20 წლიანი განათლების შემდეგ, რომ მიმართონ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს და ყველამ აიღოს კომპეტენციის სერტიფიკატები.